ეს არის პარასკევი. ძალიან კარგი დღე ჩვენი გუნდისთვის, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს ძალიან ბევრ ახალს იგებენ ხოლმე ჩვენი პარტნიორები. მით უმეტეს ისინი, ვისაც აინტერესებთ Skyward Community პარტნიორული პროგრამა. თუმცა პარტნიორული პროგრამის იქით ჩვეულებრივი ინვესტორებიც მიიღებენ უამრავ საინტერესო ინფორმაციას, თუ კი დაგვესწრებიან ხოლმე ასე ტრენინგებზე, ხო? ჩვენ ახლა უახლოვდებით სემინარს, რომელიც უნდა ჩავატაროთ სამშაბათს, მეგობრებო, და ისეთ საკითხები, როგორზედაც ჩვენ აი ასე ტრენინგებზე საუბრობთ ყოველ პარასკევს ახლებისათვის და რა თქმა უნდა ძველი პარტნიორებისათვის საინტერესო თემებზე, ასეთ საკითხებზე იქ საუბარი არ იქნება. იქ იქნება ლაპარაკი კომპანიის მიღწევებზე და სხვადასხვა საკითხებზე. ისეთ საკითხები, მაგალითად, როგორიც არის ახლა გამოვაქვეყნებთ ჩვენ ამ განცხადებას, მაგალითად, როგორიც არის ინვესტიციების შესახებ იქნება ძალიან საინტერესო საუბარი, ფინანსური და იურიდიული საკითხების შესახებ იქნება, როგორ უნდა დამნერგოთ ჩვენი სწავლება და ცოდნა და ეს ყველაფერი ტრენინგებს რო ვატარებთ ჩვენ საქმიანობაში, ჩვენ ბიზნეს საქმიანობაში, როგორ გადავიტანოთ, რა გავლენას ახდენს და როგორ გამოვიყენოთ სოციალური ქსელები ჩვენი ბიზნეს საქმიანობისათვის და ასე შემდეგ. რატომ აი და მაინც Skyway და რატომ ჩვენი იდეოლოგია? ძალიან საინტერესო იდეოლოგია აქვს თვითონ კომპანიას, მეგობრებო, და ასევე მინდა აი ამ სემინარზე ვისაუბრო იმ იდეოლოგიის შესახებ, რომელიც აქვს საქართველოს გულს. არასოდეს მე ხმამაღლა ამის შესახებ არ მილაპარაკია, არც გამომიცხადებია, არც გამომიქვეყნებია და გადავწყვიტე ახლა როგორც საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი, რომ თქვენ გაგანდოთ ასე თქო ჩვენი იდეოლოგია და მე ვიცი რომ ძალიან მოგეწონებათ. ძალიან საინტერესო თქვაქ შედგენილი ისეთი რომ ადამიანის წარმატებისთვის ან ადამიანის ხვალინდელი დღისთვის ჩვენი პარტნიორების წარმატებისა და მომგებიან ასე თქო სიტუაციაში ყოფნისთვის არის საჭირო. ასე რომ ამაზე ჩვენ ყველაფერზე სამშაბათს ვისაუბრებთ და დღეს მე მინდა რომ მივყვეთ ჩვენს ტრენინგებს, იმიტომ რომ არის ძალიან საინტერესო ყველასთვის და არის ისეთი საკითხები, რომელიც ბევრმა არ იცის და სწორედ აი ეს პარასკევის ტრენინგები კომპანიის მიერ, კონკრეტულად ფრანცისკო სოლარის მიერ იყო რეკომენდირებული. ეს არის მისი შედგენილი პროგრამა და ამ თითოეული საკითხის გარშემო ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე. და დღესაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება დღევანდელი საღამო. ეხლა მე თქვენ გაგიხსნით სლაიდებს და დავიწყოთ, მეგობრებო, მუშაობა, ხო? აი ასე. მოკლედ შემოძვირფასებო. ჩვენი კომპანია Skyward Community პირველ რიგში მინდა თქვა, რომ არის ძალიან აქტიურ ფაზაში, ეხლა არის ესეთი სიტუაცია, იმიტომ რომ მივდივართ მე-14 ეტაპის ბოლოსკენ და იწყება მე-15 ეტაპი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე თითქმის ყველა ტრენინგზე და ყველა გამოსვლაზე ვახსენებ ამას, იმიტომ რომ ადამიანები უნდა მიხვდნენ. როდესაც 15 ეტაპი მიმდინარეობს 2014 წლიდან 2021 წლამდე და დარჩა მხოლოდ ბოლო ეტაპი, თქვენ კარგად უნდა დაფიქრდეთ, რას ნიშნავს. აქ არის საუბარი, როგორც პარტნიორებინა დაფიქრდნენ, ასევე კლიენტები, ჩვენი ასე ვთქვათ პოტენციური მსურველები, ადამიანები, რომლებსაც უნდათ ინვესტირება ჩვენ კომპანიაში და თანამშრომლობა თუ უნდათ, მით უმეტეს ძალიან დასაფიქრებელია, ხო? იმიტომ რომ აი ამდენი წლის განმავლობაში კომპანია Skyward Community, Skyway-ის ჯგუფი ანატოლი უნიცკის ხელმძღვანელობით, რომელიც ოფიციალურად სათა ოფისში იმყოფება მინსკში, ქალაქ მინსკში და ჩვენი სატესტო პოლიგონი, რომელიც არის მარინა გორკაში 50 კილომეტრის მოშორებით მინსკიდან, აი ეს ყველაფერი რაც მინსკში არსებობს, ის ყველაფერი რასაც დღეს Skyward Community ქმნის, ის ძირითადი ობიექტი, რომელიც არსებობს არაბეთის ემირატებში და სარჟაში კონკრეტულად, აი ეს ყველაფერი, მეგობრებო, რომელიც დღეს 2021 წელს არსებობს რეალობაში, რა შეიძლება იყოს ხვალ, რა შეიძლება მოხდეს 15 ეტაპი რომ დასრულდება და ჩვენ დაგვრჩა მხოლოდ ერთი ეტაპი. ამ ერთი ეტაპის განმავლობაში შეიძლება ეს გაგრძელდეს რამდენიმე თვე, შეიძლება გაგრძელდეს ერთი წელი, ალბათ მაქსიმუმ. ეს არის რა თქმა უნდა ჩემი აზრი, ჩემი დამოკიდებულება და ჩემი შეგრძნება, წინადგრძნობა ასე თქვა. თუმცა კომპანიას ეს არ გამოუცხადებია და ამიტომ არ ვიტყვი რომ ეს ნამდვილად კომპანიის გამოცხადებულია, მაგრამ ფაქტი ის არის, მეგობრებო, ის ეტაპები, რაც გაიარა კომპანიამ 2014 წლიდან,
ამდენი წლის განმავლობაში იმიტომ მიდიოდა ასეთი ნელი პროცესით, რომ მაშინ რეალობაში ეს სისტემები არ არსებობდა. დღეს მეგობრებო, წეღან რაც ვახსენე, იგივე ბელორუსია, იგივე სათაოფისი, წარმოება უდიდესი. მთელი ეს საშტატო ერთეული, რომელიც ემსახურება ამ კომპანიას, Skyward Communities პლატფორმა, რომელიც მუშაობს ამდენი წლის განმავლობაში საინვესტიციო ფონდზე, ინვესტიციების მოზიდვაზე, არის ძალიან დიდი ინვესტიციები და დიდი წარმატება დღეს კომპანიაში. წინათვის ანგარიში მე მოვისმინე რამდენიმე დღის წინ და მინდა გითხრათ, რომ აი ეს ასე ვთქვათ, ჩემი დამოკიდებულების მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოკლე ხანში დასრულდება მთლიანად 15 ეტაპი, თუმცა ჯერ კიდევ მე-15 ეტაპზე არ გადავსულარ და მინდა მოგილოცოთ, რომ ერთი ეტაპი წინ არის და ძალიან დიდი პერსპექტივები გაქვთ, მეგობრებო, ამასთან დაკავშირებით, რომ გახდეთ უფრო ასე ვთქვათ ინვესტორები, ღირსეული ინვესტორები გახდეთ, თქვენი სარგებელი კარგად დაინახოთ. აი ამ სარგებლის მიღებამდე არის უფრო დაპატარებული ის დრო, ვიდრე 2014 წელს მოსული ინვესტორებისათვის იყო და ძალიან კარგად შეიძლება დაინახოს დღეს ადამიანმა, რა შეიძლება და ყოფილიყო, რომ თქვენ მოსულიყავით 6 წლის წინ, 5 წლის წინ, 4 წლის წინ და რა შეიძლება დღეს რომ გადადგათ ეს ნაბიჯები, გნებოთ პარტნიორებად და თქვენ სტუმრებს და ახლობლებს გააგებინოთ ამ შესახებ, რა შეიძლება იყოს უბრალოდ 15 ეტაპი რომ დამთავრდება. მე მაგალითად ვხედავ ნამდვილად ამას, როდესაც დღეს 2021 წლის იანვრიდან ხელმოწერილი მინიმუმ 3 პროექტი უკვე დევს, რომელიც არის გადაწყვეტილი, დაწყებული ამშენებლობა და მოდით და ერთი წუთი დავფიქრდეთ. ამ მოკლე ხანში, ერთ წელიწადში რა შეიძლება მოხდეს? ყველაფერი მოხდება, ყველაფერი კარგი, ყველაფერი მოხდება ჩვენი ინვესტორებისათვის და ნამდვილად მოსალოცად გვექნება საქმე. აი ასეთ სიტუაცია მეგობრებო დღეს კომპანიაში. ასე რომ ასე, შემოძვიფასებო, ყველა ვინც პარტნიორულ პროგრამაზე თანხმობას აკეთებს, ადასტურებს, აქვს სურვილი მინიმუმ, შეიძლება ჯერ ნაბიჯი არ გადაუდგიათ ჩვენს ახალ პარტნიორებს, მაგრამ სურვილი აქვთ მინიმუმ, რომ მათ მიიღონ მონაწილეობა აი ამ პროგრამაში, დამიჯერეთ თქვენ თავს ეტყვით უდიდეს მადლობას. მთელი თქვენი დარჩენილი ცხოვრება გადაუხდით თქვენ თავს მადლობას, რომ თქვენ შეძლეთ ასეთ უნიკალურ, გრანდიოზულ, საჭირო და აუცილებელ პროექტში მონაწილეობის მიღება. თქვენ მოგეცათ ეს შანსი, რომ თქვენ ესეთი სიკეთე გაგეკეთებინათ და ეს მონაწილეობა მინიმუმ არის, მეგობრებო, ინვესტიციების მოზიდვა, ინფორმაციის გატანა, რაც შეიძლება მეტ ადამიანთან და თუკი ეს არის საქართველო და ქართველებს ეხება, მე მინდა გისურვოთ, რომ თქვენ ეს სურვილი გაგიჩნდეთ. იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს დღეს ხვალ ზეგ და მომავალშიც, ხო, თქვენ გაუკეთებთ უდიდეს სიკეთეს აი ამ ამბის შეტყობინების თუ ინფორმაციის მიტანისათვის. უდიდეს სიკეთეს გაუკეთებთ როგორც საკუთარ თავს, ესევე სხვებს. ასე რომ არასოდეს არ ვფიქროთ იმაზე, გავაგებინო ეს ინვესტორი, გავაგებინო მე რომ ვარ ინვესტორი ამ კომპანიის და მე რომ ვიცი ამ კომპანიის შესახებ ინვესტორიც რომ არიყოთ, ხო? ასე რომ მეგობრებო, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ კომპანია Skyward Community რამდენად ლოიალურია, რომ უბრალოდ რეგისტრირებული ადამიანიც კი პარტნიორად ითვლება ჩვენს კომპანიაში და მასაც აქვს საშუალება გააკეთოს ეს სიკეთე, მასაც აქვს საშუალება დაპატიჟოს ვინმე, მოზიდოს ინვესტიციები, აიღოს თავისი ანაზღაურება, შემოსავალიც შეიქმნას და თვითონაც ამ უნიკალური პროექტში ამხელა სიკეთე თესოს, ხო? აი ასე რომ აქედან გამომდინარე, ჩვენი კომპანია არის უნიკალური, რომ თითოეულ ადამიანს აძლევს შანსს გამოიყენოს ეს სისტემა, მიიღოს თვითონაც სიკეთე და სხვასაც სიკეთე მოუტანოს. ასე რომ დღეს სწორედ აი ამაზე ვისაუბრებ ჩვენ, რომ თუკი კომპანია გვაძლევს თვითონ ჩვენთან გასამის საშუალებას, რატომაც არ უნდა გამოვიყენოთ, როდესაც ნახეთ არის სისტემა, რეფერალური პროგრამა, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ინვესტიციების მოზიდვის შემთხვევაში ეს ინვესტიციები და მათი ასე ვთქვათ ჩვენი ახალი პარტნიორების რეგისტრაცია გავაკეთოთ როგორც ჰორიზონტალური მეთოდით, ისე ვერტიკალური მეთოდით. აი ეს სისტემა, მეგობრებო, თქვენ ახლა სურათზე ხედავთ, ზუსტად ამას ნიშნავს. რას ნიშნავს ეს? საერთოდ პირველ ადამიანს, როდესაც გაუკეთებთ რეკომენდაციას და პირველ ხაზში გაუკეთებთ რეგისტრაციას, ეს არის მაღალი ანაზღაურება, ამას ქვია სიგანეზე რეგისტრაცია, როდესაც თქვენ მაქსიმალურ ანაზღაურებას იღებთ თქვენი მოწვეული ინვესტორისაგან. მისი გადარიცხული თანხის პროცენტ 15% კომპანია გვიხდის საშუალო აგენტის თანხას. ეს არის აბსოლუტურად დამსახურებული ანაზღაურება, ხელფასი, რომელსაც კომპანია გიხდით.
და სხვათა შორის ანატოლი იუნიცკის სიტყვები გამახსენდა ახლა, უნდა გითხრათ, რომ ადამიანმა თქვა ასეთი რამე, რომ ის პიროვნებები, ის პარტნიორები, ის ინვესტორები, რომლებიც შრომობენ და აკეთებენ ასეთ დიდ საქმეს, რომ ჩემ აქციებს ამ წილს ყიდიან ბაზარზე, ну то мат арекутнит исаназгаурება, расაც მე მათ უხდი, მათ მეტიც ეკუთნით. იცით, აი ესე თქვა ანატოლი იუნიცკი, იმიტომ რომ ისინი სოფლიო დონის პროექტში მონაწილეობენ. სოფლიო დონის გლობალურ პროექტში, რომელიც თელს კაცობრიობას მოუტანს უდიდეს სიკეთეს. აი ასეთ პროექტში მონაწილე ადამიანს მე ნამდვილად გადავუხდი. ეს პირადად მაგ მოსმენილი ანატოლი იუნიცკისგან და მე ყოველთვის ვამაყობ იმითი, აი ეს სისტემა, რომლითაც ჩვენ ანაზღაურებას გვაძლევს კომპანია, არის უნიკალური, დამსახურებულად ვიღებთ ჩვენ აი ამ თანხას და ძალიან საამაყოა, მინდა გითხრათ, აი ეს სტატუსი, რაც ჩვენ გვაქვს შუამავალი აგენტი და სტატუსი, რომელიც საშუალებას გაძლევს მოზიდვას ავაკეთებთ ინვესტიციებს, საშუალებას გაძლევს, რომ ჩვენ კეთილდღეობა გაიუნჯობესო, ხო? ასე რომ მეგობრებო, ესე იგი პირადი რეკომენდაციით მოზიდული ინვესტიციების თანხიდან 15% არის პარტნიორის. ამ შემთხვევაში ყველაზე მაღალია ანაზღაურება, ამას ქვია აი ასეთი სახით რეგისტრაცია და მეორე, თუ კი ამ სისტემაში ამ ადამიანებიდან გამოიკვეთებიან პიროვნებები, რომლებიც იტყვიან, რომ მეც მინდა რომ ვიმუშაო, მასწავლეთ როგორ ვაკეთო ეს. სწორედ მათთვის ვატარებ მე აი ამ ტრენინგებს ყოველ პარასკევს, ხო? აი ამ ადამიანებისგან შემდეგ იქმნება დიდი ორგანიზაციები, რომელიც აძლევს ადამიანს პარტნიორს, გარანტიებს ბიზნესის. ესე იგი, პირველ დონეზე გაფორმებული ინვესტიციები არის მაღალი ანაზღაურება, მაგრამ სიღრმეში წასული ორგანიზაცია, რომელიც ვითარდება, ეს არის მეგობრებო გარანტია სტაბილურობისა და გრძელვადიანი ბიზნესის გარანტია, სწორედ აი ამაში არის მინდა გითხრათ. ასე რომ მეგობრებო, ეს ქსელ, აი ეს სისტემა, რომელიც მე თქვენ გაჩვენეთ, ძალიან საყურადღებოა. მიაღწიეთ ამას ყურადღება, ფული გვინდა ვირჩევთ ამ ვარიანტს, ეს არის ძალიან კარგი ვარიანტი და გარანტიები და გრძელვადიანი სამსახური გვინდა და შეგვიძლია აი ამ ადამიანებიდან შევქმნათ ლიდერები, რომლებიც შემდეგ გააკეთებენ ორგანიზაციებს და გავაკეთებთ აქციებს სიღრმეზე. სიღრმე არის გარანტია სტაბილური ორგანიზაციისა. ასე რომ მეგობრებო, არჩევანი დიდია, შეგიძლიათ თქვენ თვითონ გააკეთოთ, აირჩიოთ ეს გზა, რომელი გინდათ. თუმცა ორივე შემთხვევაში ერთნაირად მუშაობთ. ორივე შემთხვევაში უნდა გავაკეთოთ მოწვევა, უნდა გადავცეთ ინფორმაცია, უნდა დაველაპარაკოთ ჩვენს პარტნიორს და აუცილებლად უნდა უპასუხოთ ყველა იმ კითხვაზე, რა კითხვებიც მას გაუჩნდება. სულ არის 4 ნაბიჯი. იცით, ოფიციალურ საერთაშორისო სატრენინგო მასალაშიც კი, რომელიც ჩვენ გავიარეთ და ახლა ძალიან მალე თქვენ სემინარზე ამ პროგრამებს გადაცნობთ, ხო? ამ მასალაშიც კი, როდესაც გაყიდვებს ეხება, ეს არის გაყიდვა, რა თქმა უნდა, ხო, ეს არის ინფორმაციის გაყიდვა, რომლითაც ჩვენ ყიდით Skyward Communities პლატფორმაზე სააქციო პაკეტებს, რაც ეხება გაყიდვას, არის სულ რამდენიმე ნაბიჯი, რითიც ადამიანები აღწევენ ამ მოლაპარაკების შემდეგ შედეგს. აი ეს რამდენიმე ნაბიჯი ჩვენს კომპანიაში არის 4 ნაბიჯით განსაზღვრული. პირველი არის დაპატიჟება, ესე იგი ადამიანს უუკეთებთ შეთავაზებას. მეორე ნაბიჯი, მეგობრებო, არის ამ ადამიანს შეთავაზებას რომ უუკეთეთ ვაწვეთ ინფორმაციას. თქვენ კარგად იცით, რომ ინფორმაცია კომპანიაში არის ძალიან მსუყე. ჩვენ სულო და გულო, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ავირჩიოთ რა ინფორმაცია მივაწოდოთ, ვიდეო მასალა მივაწოდოთ, ვებინარი მივაწოდოთ, ტრენინგი მივაწოდოთ, ჩვენინება თუ რეფერალური ბული მივაწოდოთ. არჩევანი არა მარტო 4-ია, ძალიან ბევრია, მეგობრებო, რომელიც შეგიძლია თქვენ ამოირჩიოთ. არჩევანს ვაკეთებთ ჩვენ. დაპატიჟების არჩევანსაც ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ შეგვიძლია დავპატიჟოთ ტელეფონით, ჩვენ შეგვიძლია დავპატიჟოთ სოციალური ქსელებით, ჩვენ შეგვიძლია გაუგზავნოთ წერილი ელექტრონულ ფოსტაზე და ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ სამეგობრო წრეში მოუყვეთ ჩვენი ისტორია, თუ ვინ ვართ ჩვენ, რას წარმოადგენთ, რომ ჩვენ ვართ ასეთი გლობალური პროექტის ინვესტორები. და მინდა გითხრათ, რომ სტატუსი ინვესტორობა, მეგობრებო, არის ძალიან მაღალი სტატუსი და დღეს ამ სტატუსით ბევრი ადამიანი არ არის საქართველოში. ასე რომ საამაყო გაქვთ ეს სტატუსი და შეგიძლიათ ჭარბში იტრაბახოთ, ხო?
მეორე ის რომ ინფორმაციას მიუწევთ და თანაც ჩვენი არჩევანით უბრალოდ უნდა თუ არ იცით სად მიაგროთ კითხეთ თქვენს მომწვევებს სპონსორებს ლიდერთა საბჭოს საქართველოში კითხეთ და ისინი გიკარნახებენ რა ინფორმაცია უფრო არის საინტერესო კლიენტებისათვის ხო შემდეგ ამ ინფორმაციას რომ გაეცნობა ადამიანი აუცილებლად უნდა გავესაუბროთ იმიტომ რომ არავინ არ ჩება გულგრილი ამ ინფორმაციების მიმართ არავინ არ ჩება გულგრილი ყველას აინტერესებს ერთი არის რომ შეიძლება გახდეს ინვესტორი ან არ გახდეს და იქ არსებობს ბევრი მიზეზი მაგრამ მეორე ის რომ ნამდვილად ყველა საინტერესებს ამაზე 100%-იან გარანტიას მოგცემთ რომ არავინ არ გეტყვითო აბა ეს რა არის მე არ მაინტერესებს ეს არის მეგობრებო ზღაპრული სამყარო რომელზედაც თითოეული ადამიანი ოცნებობს რომ ხვალდაზე გიცხოვროს აი ეს ზღაპრულ სამყაროში ზღაპრულ ქვეყანაში უნიკალურ გარემოში სუფთა ეკოლოგიურ გარემოში ყველგან რო ყავილები ყავის და მზე არის მზე ანათებს აი ასეთ გარემოში სადაც ჯანმრთელობა არის სითბო არის სიყვარული არის განვითარება არის წინსვლა არის წარმატება არის ასეთ გარემოში ყოფნა ყველას უნდა მეგობრებო ასე რომ იცოდეთ რომ 100%-იან გარანტიას გაძლევთ ყველა ვინც მიიღებს ამ ინფორმაციას ყველა გეტყვით რა ლამაზია რა კარგია და როდის იქნება ეს ყველა საინტერესებს ასე რომ ასე მეგობრებო მეოთხე ნაბიჯი არის უკვე მოხიბლული ჩვენი კლიენტების, ხო, მოხიბლული ჩვენი აუდიტორიის, მოდი რა ვიცი, რა დავარქვა კლიენტი, აუდიტორია, მეგობარი, ახლობელი, თუ გინებავთ ცივი კონტაქტი და ასე შემდეგ, ხო? მასთან უკვე უნდა მოვაწყოთ ისეთი შეხვედრა, რომ იყოს მისთვისაც კომფორტული, თქვენთვისაც კომფორტული და მან მიიღოს ყველა კითხვაზე პასუხი. თუნდაც ის რომ მას უნდოდეს გესაუბროთ ამ თემაზე, მასაც აქვს აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. ძალიან კარგია თუ კი ჩვენ ვისწავლით მოსმენას და ჩვენს კლიენტებს იქეთ მოვუსმენთ, რომ მოყვეს თავისი შეხედულება ამ პროექტის შესახებ იმ ვიდეო მასალიდან გამომდინარე, რაც მას ნანახი აქვს, ან იმ პრეზენტაციიდან გამომდინარე, რაც თქვენ მას ჩაუტარეთ და რაც თქვენ აუხსენეთ, ხო? იცით, სულ არის 7 ნაბიჯი. და მეტი არ არის, მართალი გითხრათ, ნამდვილად არ არის ბევრი სამუშაო, მით უმეტეს, როდესაც დღეს ეს თემა. სულ ცოტა ხანში მეგობრებო ტელევიზიებში და ყველგან იქნება გაჟღერებული, იმიტომ რომ იქ სადაც მშენებლობა მიმდინარეობს, იმ ქვეყანაში, არაბეთის ემირატებში, ამას უკვე რადიო ტელევიზიები გადმოსცემენ და ყველგან ლაპარაკობენ ამაზე, იმიტომ რომ ეს არის რეალური პროექტები, რომელიც ხორციელდება. და თუ ვინმეს გონია რომ არაბეთში განხორციელებული პროექტი ჩვენთან არაფერ შუაში არ არის, ძალიან ცდება პირიქით. ჩვენს ისქუზე ასხავს ყველაფერი წყალს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეგობრებო თანამონაწილენი ამ პროექტში ანატოლი იუნიცკის გამოგონების ახალი ინოვაციური სატრანსპორტო სისტემების თანამონაწილეები ტექნოლოგიების თანამონაწილენი ვართ. ასე რომ სადაც არ უნდა აშენდეს ეს პროექტები და სადაც არ უნდა გაკეთდეს ეს ინფრასტრუქტურული პროექტები, ყველგან მონაწილეობთ ჩვენი აქციებით მეგობრებო და ვართ ამ კუთხით ძალიან დიდრები. ასე რომ ასე. და აი თუ კი ამ თემაზე კარგად დაფიქრდებით, ასეთი მოკლე ინფორმაცია საკმარისია, მოკლე ვიდეო მასალა საკმარისია, ვებინარი, პრეზენტაცია და ყველაფერი რაც გამზადებულია ჩვენს პლატფორმისთვის, Skyward Community-ს ყველაფერი აქვს. ეს ყველაფერი იმდენად მცირედი სამუშაოა, მეგობრებო, მერწმუნეთ, ის ანაზღაურება, რასაც თქვენ ამ კომპანიაში მიიღებთ, არის ძალიან დიდი იმასთან შედარებით, რა შრომაც იდება ზოგადად აი ამ საქმეში. აი ნახეთ, დააკვირდით. პირველი, რაც შეიძლება რომ ჩვენ ადამიანთან გავარკვიოთ, უნდა გავარკვიოთ მისი მიზანი ჩვენთან დაკავშირებით. Ну, ჩვენთან გულისხმობ ჩვენს კომპანიას, ხო? მისი მიზანი ამ პროექტთან დაკავშირებით რა არის? კითხეთ ადამიანს თქვენს პარტნიორს კითხეთ, თქვენს დავარქვათ პოტენციურ კლიენტს კითხეთ, ხო? გააცანეთ ინფორმაცია, ჩაუტარეთ პრეზენტაცია, ადამიანმა გადაწყვეტილება მიიღო, მან გააკეთა რეგისტრაცია პლატფორმასაც კარგად გაეცნო და უკვე შეგიძლია თქვენ სანამ ინვესტორი გახდება, მანამდე შეგიძლია მოიწიოთ შეხვედრაზე და დაელაპარაკოთ ამ ადამიანს. აი მაგალითად, რა იყო შენი მიზანი, რომ მოხვედი და გააკეთე რეგისტრაცია? რა არის შენი მიზანი, რა მოგეწონა და ასე შემდეგ, ხო? მეორე, აი აქ წერია, რომ ეს არის ნაცნობთა სია, ასე ეძახიან ტერმინია ასეთი, მაგრამ ეს ტერმინი ცოტა მოძველებულია. მე მაგალითად დავარქმევი, რომ მე ვკითხავდი ჩემს ახლობელს, ან ჩემს ნაცნობს, ვინც არის, ხო? ვისაც ვესაუბრები, მე ვკითხავდი, რომ მაგალითად რა რესურსი გაქვს ადამიანების, ვისთან შეიძლება ამ თემაზე საუბარი.
იცით, უცებ როდესაც თვითონ მოსწონს ეს პროექტი ადამიანს, უცებ გახსენდება ხოლმე სხვა სხვა კატეგორიის ადამიანები. ზოგს ოჯახის წევრები ახსენდება პირველ რიგში, ზოგს მეგობრები ახსენდება პირველ რიგში, ზოგს ბიზნეს წრეებიდან ახსენდება პიროვნებები პირველ რიგში და ასე შემდეგ. გაჩნია ადამიანს ვინ არის ხო თვითონ. აი ამ შემთხვევაში სწორედ ეს უნდა იკითხოთ. გარდა იმისა, რომ ვკითხავთ რა მიზნები აკავშირებს, ხო? რახან მოეწონა ჩვენი პროექტი, რა მიზანი აქვს, რატომ შემოვიდა პროექტში, რატომ დარეგისტრირდა და რა უნდა რომ გააკეთოს, რას უნდა რომ მიაღწიოს და რა უნდა რომ მიიღოს, ხო? პირველი შეკითხვა ეს არის და მეორე, როგორ ფიქრობ, ყავს შენ ისეთი რესურსი, ვისაც შეიძლება შევატყობინოთ ამ და ამ პროექტის შესახებ, ხო? რა თქმა უნდა, ამ ადამიანთან ერთად უნდა დავგეგმოთ დრო, რომ ის მიხვდეს, რომ მასთან თვითოული შეხვედრა შენ შენთვის ძვირფასია ის დრო მას რომ შეხვდები. როგორც კი ადამიანი მიხვდება, რომ შენ შეზღუდული ხარ დროში და მას პატარა დრო დაუთმე და გამოზომილად ასე ვთქვათ უგეგმა დროს და არეუბნები, იცი რა, როცა გინდა დამირეკე, ან როცა შენ მოიცნე, ან შენ როცა გაწყობს, ასეთი ვარიანტი არავის არ უნდა შესთავაზო, თუნდაც ეს იყოს ოჯახის წევრი, თუნდაც ეს იყოს თქვენი დაანძმა ან ბიზაშვილი, მით უმეტეს იმათან არის საჭირო დროის დაგეგმა და განსაზღვრა, ხო, აუცილებლად. და შემდეგ უკვე ამ ადამიანთან ერთად შეგიძლიათ გაიაროთ დაპატიჟების მომენტი. ესე იგი, როგორ უნდა გააგებინოს ამ პიროვნებამ თქვენთან ერთად თუნდაც თავის ახლობლებს ამ პროექტის შესახებ. როგორ დაუნიშნოს შეხვედრა, როგორ შეიძლება ინფორმაცია მიეწოდოს. დღეს მეგობრებო, ვირტუალური სამყარო ძალიან ბევრს იძლევა. სულ რაღაც ერთი წლის წინ შეიძლება ჩვენ ვერ წარმოგვედგინა, რომ ვირტუალურ სამყაროში ჩვენ ასე მოერგებოდით, ასე ნემუშავდით. ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, კარგი არ არის, იმიტომ რომ ურთიერთობები ნაკლები გვაქვს და ეს ძალიან აკლია ქართულ ხალხს, მაგრამ არაუშავს. ჩვენ მოვძებნით იმისთვის დროს, რომ ერთმანეთთან ვიურთიერთოთ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ვირტუალურ სამყაროში ყველაფერი უფრო დაჩქარდა, ვიდრე ეს იყო ჩვეულებრივ შეხვედრებზე. აქ უფრო სწრაფად ხდება ინფორმაციის მიწოდებას, დაპატიჟებას, დალაპარაკებას, კითხვებზე პასუხის და ასე შემდეგ, ვიდრე ფიზიკურად დავდიოდით ერთმანეთთან საქმესთან დაკავშირებით. ასე რომ გაითვალისწინეთ, ესეც ასხავს ჩვენს წისქვილზე წალს. ჩვენი კომპანიისთვის ნამდვილად არავის არ გახარებია პანდემია, მაგრამ ეს ერთი წელი გახდა უნიკალური შემთხვევა, მოხდა, რომ სამყაროში მოხდა ისეთი მოვლენები, რომელმაც გამოიწვია მოთხოვნადობა ჩვენი პროექტის და ეს იგრძნობა ყველგან, მეგობრებო, ყველა ქვეყანაში, ყველა დონეზე. და თქვენ სულ ცოტა ხანში დაინახავთ, როგორი პროექტები იქნება ხელმოწერილი და როგორ სწრაფად დაიწყება ამ პროექტების განვითარება. ძალიან მალე მოხდება ეს. ასე რომ ასე, აი ეს რასაც შეიძლება რომ დაპატიჟება შეხვედრაზე დავარქვათ, ეს შეხვედრები, მეგობრებო, ონლაინ რეჟიმში რო გადავიტანოთ, ძალიან სწრაფად მოხდება და ძალიან ბევრ ადამიანთან შეიძლება მოხდეს ეს. აქვე მინდა გითხრათ, რომ ამ ადამიანთან ერთად ახალთან შეგიძლიათ პატარა პრეზენტაცია დაამუშაოთ. იცით, აი პრეზენტაციის დამუშავებას რას ვეძახი? კი აქვს კომპანიას თავის შაბლონური პრეზენტაცია. რა თქმა უნდა, შაბლონიც უნდა ისწავლოს, წაიკითხოს ყველა ინფორმაცია, ის უნდა მოყვეს ზუსტად, რასაც კომპანია გვაძლევს, იმიტომ რომ ეს არის ბრენდირებული კომპანია და ჩვენ რაღაც ზღაპრებს ვერ მოყვებით, ვერ გადაუხვევთ, რაღაცას ვერ მივამატებთ, ვერ გამოვაკლებთ, მაგრამ ყველა ადამიანში არის მაინც თავისი სათქმელი, ხო? აი თუ კი ადამიანი მოამზადებს თავის საკუთარ პრეზენტაციას, მერწმუნეთ, რომ ის პრეზენტაცია იქნება საუკეთესო, თუმცა იგივე მასალის დაყრდნობით, რა მასალაც ოფიციალურ საიტებზე არსებობს, ხო? აი ეს პრეზენტაცია აუცილებლად დასამუშავებელია. ამავე დროს ამ ადამიანთან ერთად მისი სპონსორი, ვინც იგი მოიწვია, ერთი წუთით არტოვებს და ეუბნება, რომ მე შენთან ერთად გავაკეთებ ყველა ნაბიჯს, ერთი და მეორე. თვითონ ამ ახალ ადამიანს, გარდა იმისა, რომ სტუმრებს აქვს ხოლმე ძალიან ბევრი შეკითხვები, დრო და დრო სულ აქვს შეკითხვები, იმიტომ რომ ის ხომ მაინც ახალია და მასაც აინტერესებს თუნდაც თავისი პოზიციისთვის უამრავი სხვა შეკითხვა აქვს, რომელიც სპონსორისგან უნდა მოიცინოს. მე აქ ხაზგასმით ვამბობ, სპონსორისგან ან ლიდერთა საბჭოსგან, იმიტომ რომ არიან პიროვნებები, რომლებიც ჩვენთან შემოდიან კომპანიაში და სპონსორები არ ყავთ, რეგისტრირებულები არიან, მაგრამ ნუ ან ყავთ და არც ალიათან არ არიან აქტიურები, ამისათვის ნუ შევიზღუდებით, აუცილებელია მივმართოთ ლიდერთა საბჭოს. საქართველოს გუნდი, მეგობრებო, ძალიან აქტიურად არის ჩართული პროცესებში და თუ კი ვინმე საინტერესებს რაიმე ინფორმაცია, ყველა გვაგნებს, ყველა.
და რომ მოგვაგნოს, მიეცით ხოლმე ჩვენი გვერდები, საიტები, ჯგუფები და ასე შემდეგ, ხო? და ერთი რაც ყველაზე მთავარია, როგორც პარტნიორს აინტერესებს, ასევე სტუმარს აინტერესებს, ეს არის აქცია ვაზრაჟენია, ეს არის შედავებები, მაგრამ მე ამას დავარქმევი უბრალოდ კითხვა პასუხის რეჟიმს. შედავებაც არ ქვია ამას უკვე დღეს, იყო პერიოდი, როდესაც ნამდვილად შედავებები იყო კაივეისთან დაკავშირებით, ნამდვილად იყო ეს შედავებები, იმიტომ რომ არ ქონდათ წმენა, ეგონათ ზღაპარი იყო, რაღაც საოცნებო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს უკვე გასაგებია, რომ ეს არის სუფთა კითხვა პასუხის რეჟიმი. ჩვენ ძალიან ხშირად ვატარებთ ამ ღონისძიებას, კვირაში ორჯერ მაინც გვაქვს ხოლმე მოკლე პრეზენტაცია კითხვა პასუხის რეჟიმში. ისედაც გვაქვს პრეზენტაციები, მაგრამ კითხვა პასუხის რეჟიმში, როდესაც მიმდინარეობს, მეგობრებო, მართლა არის ძალიან დიდი ინტერესი ჩვენი სტუმრებისგან და ეს არის საკმაოდ საყურადღებო, ხო? როდესაც თქვენ ახალ ადამიანთან ერთად დაიწყებთ მიზნებზე საუბარს, აქვე გაითვალისწინეთ, რომ მიზნებში, მეგობრებო, აუცილებლად შეიყვანეთ რა პერიოდის მიზნებზეა ლაპარაკი. მაგალითად, მე შეიძლება მოვედი კომპანიაში და ამ ერთ კვირაში რაღაც მოლოდინები მაქვს. ან ერთ თვეში მაქვს მოლოდინები, ან ერთ წელიწადში მაქვს სასწაული მოლოდინები, რაღაცა საოცნებო კოშკები მაქვს აგებული ჩემს ოცნებებში, ხო? ამიტომ მასთან ერთად აუცილებლად უნდა გაიაროთ, რომ მას ეს მოლოდინები არ ქონდეს, რაღაცა გადაჭარბებული მიზნები არ ქონდეს, რეალობასთან უფრო ახლოს იყოს და ამიტომ იცოდეთ, რომ ერთ კვირიანი, ერთ თვიანი, ექვს თვიანი, ერთ წლიანი და ხუთ წლიანი მიზნებზე ელაპარაკეთ. აუცილებლად ელაპარაკეთ. იცით, უყვართ ადამიანებს ამ თემაზე ლაპარაკი და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა ჩავიწეროთ, მეგობრებო. თუ მუშაობთ ადამიანთან, პიროვნებასთან, რომელსაც უნდა ურთიერთობა თქვენთან, კომპანიასთან, პარტნიორულ პროგრამასთან, ესე იგი თქვენ იღებთ რეულს, სნით მის გვერდს, აწერთ სახელს და გვარს და იწერთ ყველაფერს, რაც მას აინტერესებს. რომ თქვენ არ გამოგჩეთ რაიმე საკითხი, რომ მას ჭირდებოდეს. ადამიანი ჩათვლის, რომ ის არის დარჩა უყურადღებოდ, ახლებს ჩვევიათ ხოლმე. პატარა ბავშვები ვით გაიბუტებიან, რახან არ მომახციეს ყურადღება, ჩემ კითხვას პასუხი არ გაეცა, მე სხვა საქმეს მივხედავ. ამიტომ რომ იცოდეთ, მართლა ასე იციან ახალმა პარტნიორებმა და გაითვალისწინეთ, ხო? ასევე გარდა იმისა, რომ დროის მიხედვით უნდა დავგეგმოთ მიზნები ჩვენს პარტნიორთან ერთად, ასევე უნდა აუცილებლად ვისაუბროთ მის წარმატების შემთხვევაში ის რას მიიღებს. იმიტომ რომ თითოეული ადამიანი ინვესტიციას რომ გააკეთებს, მეგობრებო, და მას მიაჩნია, რომ დიდი რაღაც გააკეთა, რატომაც არა, ხო? მან გადარიცხა $50, $100 თუ $10,000, ის მისთვის იყო დიდი რაღაც. ეს დიდი რაღაც იყო ინვესტიცია Skyways კომპანიაში, ის გახდა მეწილე, ის გახდა ინვესტორი და მას უკვე მიაჩნია, რომ დიდი ადამიანია, ხო? იმიტომ რომ მან ეს გადაწყვეტილება მიიღო, კი ბატონო. ამიტომ აი ამ თვითონ ნაბიჯზე მადლობას თავისთავად თვითონ გადაუხდის ინვესტორი, რაღაც გააკეთა ინვესტიცია და პაკეტი დაჯავშნა, ამიყიდა მთლიანად. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია იგი დავაჯილდოთ პერიოდულად, თუ კი აქტიურად იმუშავებს კომპანიაში სხვადასხვა სტატუსებით. და სხვათაშორის მე აქვე მინდა ვთქვა, რომ კომპანიას არც ერთი სტატუსი, ლიდერი, მასტერი, ექსპერტი, ტოპ ექსპერტი, კაი ექსპერტი, ხო? არც ერთი სტატუსი არ აქვს საჩუქრის გარეშე, მეგობრებო. ამ სტატუსებს აქვს თავისი საჩუქრები. კომპანია აკეთებს ამას თვითონ და ჩვენ ჩვენი მხრიდან, როგორც კურატორები და როგორც ლიდერები და ექსპერტები კომპანიის, ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მხრიდან პატარ-პატარა საჩუქრები გაუკეთოთ ჩვენს ახალ პარტნიორებს და იქნება ძალიან საინტერესო მათთვის ჩვენთან ერთად ურთიერთობა და ცხოვრება, ხო? ეხლა ყველაზე საინტერესო თემა, რომელიც შეიძლება ჩვენ შევთავაზოთ ჩვენს ახალ პარტნიორს, მეგობრებო, ეს არის გუნდის შექმნა. აიცით რა? შეიძლება ადამიანის კაივეში გუნდის შექმნაზე არ ფიქრობდეს, მაგრამ ერთი რაღაც იცოდეთ, რომ ცხოვრებაში რო შექმნას ადამიანმა თავის გუნდი, ყავდეს თავისი სამეგობრო. ძალიან ბევრ ადამიანს, როდესაც გადის ცხოვრების გზაზე, მაგალითად სკოლის მეორე, ყველგან ადამიანები ფიქრობენ, რომ დაიმკვიდრონ თავი. სკოლაში ხომ ეს ძალიან აქტუალური თემა არის ბავშვებში, რომ დაიმკვიდრონ თავი იმ სკოლაში, იმ კლასში, ბიჭებში უფრო არის ხომ ეს, მაგრამ უმეტესობას ზოგს შინაგანად აქვს, გარედან არ ამჟღავნებს, მაგრამ მიშულობა რა ბიჭია თუ გოგოა, ხო? ესე არის ინსტიტუტში რომ მიდიან, უკვე ეძებენ
ისეთ სიტუაციებს, რომ თავის დამკვიდრების მომენტები იწყება. სამსახურში მით უმეტეს უნდა დაიმკვიდრო თავი, შენი საქმე უნდა ქონდეს, უბრალოდ უნდა იცოდე, რას აკეთებ, რასში გიხდიან ფულს, რა ღირს შენი შრომა და ასე შემდეგ. ეს არის თავის დამკვიდრების პრინციპი, ხო? იცით რა, ნებისმიერ სიტუაციაში, სამეგობროში იქნება, ნათესავებში, ოჯახში, ინსტიტუტში თუ სამსახურში, ყველგან ადამიანს თავის დამკვიდრება უნდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, თავის დამკვიდრებას უკავშირდება ზუსტად, როდესაც ადამიანი ფიქრობს, რომ შექმნას თავის გუნდი. ვერცერთი ადამიანი, ვისაც არ აქვს უნარი თავი დაიმკვიდროს, თავის გუნდს ვერ შექმნის. ამიტომ, ნახეთ, თუ კი თქვენ ამ თემაზე ადამიანს დაელაპარაკებით, ის აუცილებლად გამოთქვამს სურვილს თქვენთან ერთად მუშაობის, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უნარი გუნდი შევაქმნევინოთ ნებისმიერ ადამიანს და ეს უნარები შეგიძლიათ ისწავლოთ და გამოიმუშაოთ ჩვენს კომპანიაში. და პირველი, რასაც მე თქვენ გისურვებდით, შეგეგნათ თქვენი საოცნებო გუნდი, რომელთან ერთადაც თქვენ იმუშავებთ, იცხოვრებთ და მთელი ცხოვრების მანძილზე გამოგადგებათ. კი არ გამოგადგებათ, მოგანიჭებთ ძალიან დიდ სიამოვნებას და სიკეთეს და წარმატებას მოგიტანთ. იმიტომ რომ გუნდი არის ძალიან მნიშვნელოვანი ცხოვრებაში, მით უმეტეს თუ ეს არის ბიზნესი, თუ ეს არის რაიმე საქმიანობა და თუნდაც იყოს ოჯახი, თუნდაც იყოს სანათესაო წრე. იქაც შენი გუნდი უნდა ყავდეს და ასეც არ ეხოლმე, აი დააკვირდით, გადახედეთ თქვენს ცხოვრებას და აუცილებლად მიხვდებით მე რაზე ვსაუბრობ, ხო? იმისათვის რომ გუნდი შევქმნათ, მეგობრებო, აუცილებელი არის, რომ ადამიანებს დავეკონტაქტოთ. მით უმეტეს თუ ჩვენ სანაცნობოში, სამეგობროში, სანათესაოში, ოჯახში და ძალიან ახლო გარემოცვაში ჩვენ გვინდა ეს ადამიანები შევარჩიო და ყავს ესეთი ადამიანები, ვინც ძალიან გვიყვარს, მაგალითად, ხო? ამისათვის ჩვენ უნდა გავაკეთოთ სია, რომ ვინმე არ გამოგრჩეს და ამ სიიდან დავიწყოთ ამ პიროვნებებთან ამ თემაზე ლაპარაკი. ერთი არის, რომ ჩვენ დაველაპარაკებით გუნდი შექმნაზე, მაგრამ მეორე არის, რომ ჩვენ საინტერესო პროექტს დავაზობთ, ხო ასეა? ასე რომ მეგობრებო, იმისათვის რომ ჩვენ გავაკეთოთ ძალიან საინტერესო სტარტი და ეს სტარტი იყოს ძალიან ეფექტური, ამისათვის პირველ რიგში გავაკეთოთ სია, რომ არავინ გამოგჩეს და გადადგათ ეს ნაბიჯები, ხო? და აქვე მინდა გითხრათ, ერთი საინტერესო ცხრილი არსებობს, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ ძალიან არ გადავიღალოთ, ზუსტად ვიცოდეთ რა დრო, რისთვის, რა დრო დაგჭირდება. ამიტომ გავაკეთოთ აი ესეთი საინტერესო ცხრილი, ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე ამას, დღეების მიხედვით დავწეროთ საათები, ასე ვერტიკალურად და ასე დღეები. აი ეს დღეები, მეგობრებო, ნიშნავს, რომ თითოეული 8 საათზე დილით, მაგალითად, ორშაბათ 8 საათზე დილით, რამაც დაგეგმილი. აი ხომ ვერ წარმოიდგენს ადამიანი, რომ ჯერ გათენებული არ არის და 8 საათზე შეიძლება კონდეს დაგეგმილი რაიმე ადამიანს. ნამდვილად შეიძლება კონდეს. თუნდაც ჩაწერთ აქ ვარჯიში, ან რაღაცის წაკითხვა, ან რაღაც, არ ვიცი, საუზმე თუ როგორც არის. ზოგი 8 საათზე სახლიდან გადის და უკვე სამსახურში მიდის, ხო? 8-ზე, 9-ზე, 10-ზე და ასე შემდეგ. გნებავ თითო-თითო საათის გამოტოვებით, გნებავ ნახევარი საათის გამოტოვებით. აი, როდესაც თქვენა თუნდაც ერთ კვირიან ცხრილში ადგენ, თქვენ მიხვდებით, რამდენი დრო გაქვთ კიდევ. და იმ თავისუფალ დროს კიდევ რაში გამოიყენებთ? თუ თქვენ აი ამ თავისუფალ უჯრებს ამოავსეთ იმითი, რომ გააკეთოთ შეხვედრები, დაპატიჟებები და კონკრეტულად Skype-ზე გამახვიოთ ყურადღება, თქვენ მიხვდებით, რომ კვირის ბოლოს და ორ კვირაში ძალიან სერიოზულ შედეგამდე მიხვალთ. აი ეს ნამდვილად ასე იქნება. თუ ჩვენ სწორად ვიმუშავებთ, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი ქმედება, ყოველდღიური ზარი, ყოველდღიური შეხვედრები, ყოველდღიური ჩვენი ნაფიქრარიც კი, ყველაფერი უნდა შევიტანოთ ყოველდღიურ რეულში. ეს არის ძალიან კარგი იმისათვის, რომ თავი არ გადაგვეღალოს, არ გადავიღალო და არ ვთქვათ, რომ დავიღალე და მე საქმე აღარ მინდა. თუ გინდათ, რომ არ დაიღალოთ, ძალიან მარტივა და ლამაზად გამოგივიდეთ, ყველაფერი ჩაწერეთ ყოველდღიურში და დაივიწყეთ. უბრალოდ გადაფურცლეთ ხოლმე და ნახეთ, რა გაქვთ თვალისთვის დაგეგმილი. ან ზეგისთვის დაგეგმილი რა გაქვთ და გაგახსენებთ თქვენი ყოველდღიური რეული, ხო? თუ ჩვენ ყველაფერი, რაზედაც მე ახლა ვილაპარაკე, ამას სისტემატიურად გავაკეთებთ, მეგობრებო, სისტემატიურად გავაკეთებთ, შედეგს აუცილებლად მოგვიტანს. რა შეიძლება აკეთო სისტემატიურად, რომელსაც შედეგი მოაქვს? აუცილებლად უნდა დავგეგმოთ დრო, როგორც მე წევან ცხრილი გაჩვენეთ და შევიტანოთ იქ.
უნდა ჩავატაროთ პირადი პრეზენტაციები, იმიტომ რომ ჩვენ ეს ქსიამონებს გვიყვარს და მოგწონს ჩვენ როგორ ვლაპარაკობთ ამ თემაზე და ნამდვილად მოგეწონება, თუ კი თქვენს პრეზენტაციას რამდენჯერმე ჩაიწერთ საკუთარ ტელეფონზე თქვენ ხმას და მოусმინეთ საკუთარ პრეზენტაციას. ყველაზე დიდი სიამოვნება შეიძლება ადამიანმა მიიღოს საკუთარი პრეზენტაციის მოსმენით, იცით? გააკეთეთ ეს, მიანიჭეთ თქვენ თავს სიამოვნება. არის ძალიან საინტერესო, ხო? ეს აუცილებლად აუცილებლად იქნებიან ადამიანები, რომლებსაც უნდათ რეგისტრაცია და თუ თქვენ ეუბნებით, რომ გააკეთე რეგისტრაცია იმისათვის პლატფორმაზე, რომ უფრო სიღამისეულად გაგაცნოთ ეს პლატფორმა და ჩვენი შეხვედრა იყოს ბევრად უფრო ნაყოფიერი, იქიდან თქვენ ნახავთ ვებინარებსაც, ტრენინგებსაც, პრეზენტაციებს, ყველაფერს ნახავთ იქ, ამიტომ ის ადამიანი გააკეთებს რეგისტრაციას, როდესაც იცის, რომ ამ პლატფორმაზე ამდენ სიახლეს მოიპოვებს, ხო? მითუმეტეს იქ არის არქივი ახალი ამბების, მეგობრებო, 2014 წლიდან დღემდე რა გაკეთდა კომპანიაში, ყველანაირი მასალადებს, ვიდეო მასალაც, საინფორმაციო გადმოცემების სიახლეები და ახალი ამბები და ასე შემდეგ, ყველა ხელშეკრულებები, ყველა ნაბიჯი, რასაც კომპანია აკეთებდა, ყველა ნაბიჯი. ამიტომ ძალიან საინტერესო მასალა არის ამ პლატფორმაზე და ადამიანს რომ ეუბნები გააკეთე რეგისტრაცია, აუცილებლად აუხსენით, რატომ უნდა დარეგისტრდეს, იმიტომ რომ იქ არის აი ესეთი უნიკალური მასალა და ეს მასალები ყველაფერი ჩამოუთვალეთ. და ის მთელი სიამოვნებით შევა. ყოველ დღე ადამიანები დღეს მიდიან სახლში, ფრთავენ ტელევიზორს და უყურებენ 1000 რაღაცას, რომელიც ღლის, რომელიც სტრესში აგრებს, რომელიც ვერც თავს გაიგებს და ვერც ბოლოს რას გთავაზობენ და რა უნდათ. და ამ დროს არის ყველაფერი ზოგადი და არა შენი საკუთარი. შენ ეს არ გეხება, აი ტელევიზორში რასაც უსმენთ, ხო? რაც შენ გეხება, შენ ადამიანს შეგზე პირდაპირ ასე ვთქვა, რაც შენ გეხება, ყველაფერი არის ამ პლატფორმაზე. შედით, იქ არის ტელევიზიაც, იქ არის ახალი ამბებიც. მოკლედ, საოცნებო პროექტია, მეგობრებო, და თუ კი თქვენ ჩამონათვალს აუხსნით, რას ნახავენ პლატფორმაზე, ისინი აუცილებლად დარეგისტრირდებიან. და შემდეგი ნაბიჯია უკვე, რომ მასთან ინვესტიციებზე ვილაპარაკოთ, ხო? ამიტომ, ჩემო ძვირფასებო, ამ ადამიანებს აქცენტი გაუკეთეთ, იქ რომ არის განყოფილება ღონისძიებების, იქ არის ვებინარების და ტელეხიდების ნაწილი მენიუში, გაუკეთეთ აქცენტი. შედი, ნახე, რამდენ ენაზე, რამდენ ქვეყანაში რა ტარდება. ეს ადამიანი, როცა დაიწყებს ამ პლატფორმაზე ამ თვალიერებას, ის მიხვდება. აი, ხანდახან ისინი ხოლმე ახლებმა გარანტიებისა და მაგ და ასე შემდეგ, იცით რომ აი ეს ადამიანი რომ დარეგისტრირდება ახალი, თუნდაც იქ შევა მხოლოდ აი ნაწილში, სადაც ვებინარებია, მარტო იმით მიხვდება, რომ გარანტიები აქ ბევრია. იქ იმდენი ღონისძიებებია დაგეგმილი და ნახავს, რომ ეს ხდება სისტემატიურად. ყოველ დღე თითქმის სულ სხვადასხვა ენაზე. წარმოგიდგენიათ ეს რას ნიშნავს, როდესაც თქვენ პლატფორმაზე რეგისტრაციას უბიძგებთ ადამიანს და აუხსენით ეს, რას მიიღებს ის ამ პლატფორმიდან. აუცილებლად აუხსნათ. მარტო დარეგისტრირდი, არაფრის მთქმელი არ არის, მეგობრებო, ხო? აი ასეთი სახით შეგიძლიათ იმუშაოთ ახლობლებთან, ასეთ სახით შეგიძლიათ იმუშაოთ ცივ კონტაქტებთან, სოციალურ ქსელებში და არაკეთებთ აქცენტს, რომ გინდა თუ რა გააკეთე ინვესტიცია, აბა რამდენს გააკეთებ, 100 დოლარს, 5000, 10000, როდესაც ფულზე არ არის ლაპარაკი, მეგობრებო, ადამიანები აი ასეთ ურთიერთობებზე მოდიან. ჯერ უნდა დაუახლოვდეთ ადამიანს, ამოიყვანოთ ამ ურთიერთობებზე, აუცილებლად დარეგისტრიროთ და ასეთები, როცა ბევრი გეყოლებათ, აი იმ ბევრიდან სტატისტიკურად სულ რო უცხო ხალხი იყოს, მაინც გამოდის ისეთი შედეგი, რომ ადამიანები რეგისტრირდებიან და შემდეგ ხდებიან ინვესტორებიც, მეგობრებო, ხო? აი ასეთი სახით შეგიძლიათ იმუშაოთ ნებისმიერ ადამიანთან, ხო? თითქმის ყველასთან ერთნაირი ვარიანტია, მაგრამ რეგისტრაცია, როგორც ასეთი მარტო სიტყვა რეგისტრაცია, არაფრის თქმელი არ არის, აუცილებლად უნდა აუხსნათ, რას მიიღებს ის, რომ იმ პლატფორმაზე შევა, ხო? აი ეს აუცილებლად აუხსენით, მეგობრებო, ხო? საერთოდ ყველაფერი, მეგობრებო, ადამიანის პირად ცხოვრებაშიც, ოჯახშიც, ნათესავებშიც, მეგობრებშიც და ბიზნესში მითუმეტეს, ყველაფერი ეყრდნობა ურთიერთობებს. ამ ურთიერთობებზე და ამ ნდობაზე არის აგებული ძალიან ბევრი საქმე ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში, ხო? ამიტომ იმისათვის, რომ ჩვენ ნდობა მოვიპოვოთ, იმისათვის, რომ ჩვენ ურთიერთობები დავიწყოთ, ამის სწავლა შეიძლება, თუ არ გვაქვს ამის უნარები, როგორ დავიწყოთ ესეთი ბიზნეს ურთიერთობები ადამიანებთან, და ამის შესწავლა შეიძლება ჩვენთან ამ კომპანიაში, ჩვენს ტრენინგებზე. ეხლა მალე დავიწყებთ აი ასეთ ტრენინგებს, სადაც სწორედ ამ ურთიერთობებს ისწავლით, მეგობრებო, ხო? ამავე დროს, თუ არ გვაქვს მაგალითად უნარები, როგორ ვილაპარაკოთ ტელეფონზე,
როგორ დავიწყოთ საუბარი, როგორ დავამთავროთ, რა ტემპში ვილაპარაკოთ, როგორი დიქციით ვისაუბროთ, როგორ დავიმშვიდობოთ, როგორ მივესალმოთ. თითქოს ეს ელემენტარულია, მაგრამ ძალიან ბევრს აქვს ამის კომპლექსი, ბარიერი. შეიძლება იცის როგორ აკეთოს, მაგრამ ვერ აკეთებს, იმიტომ რომ აქვს ეს ბარიერი. სწორედ ამ ბარიერებსაც გადალახავთ ჩვენთან ერთად, ჩვენი დახმარებით და კონკრეტულად აგიხსნით, როგორ უნდა ელაპარაკოთ ადამიანს ტელეფონზე, როგორ უნდა ელაპარაკოთ შვიდად, წნარად, აუღელვებლად, ხმასად უნდა უწიოთ, სადნად დაუწიოთ, რაზე გააკეთოთ აქცენტები და როგორ ვისწავლოთ მოსმენა კლიენტების, ხო? ამას ყველაფერს ისწავლით ჩვენთან. თუ ეს უნარებიც არ აქვს ადამიანს, არც ამ შემთხვევაში არ შეგიქმნათ ბარიერი, შეგიძლიათ მოხვიდეთ ჩვენთან ტრენინგებზე და ეს ყველაფერი გაიაროთ და ისწავლოთ, მეგობრებო, ხო? ასევე უნდა გავაფრთხილოთ ჩვენი ახალი პარტნიორები, რომ რა თქმა უნდა, როგორი კარგებიც უნდა ვიყოთ, როგორი კარგი პროექტიც უნდა გქონდეს, ულამაზეს გარემოში ვეპატიჟებოდეთ ადამიანებს, ყოველთვის იქნებიან პიროვნებები, რომლებიც იყვიან არ მინდა. და აი ამ არ მინდაზე, მეგობრებო, აუცილებლად უნდა გაუკეთოთ პრევენცია წინასწარ ჩვენს ახალ პარტნიორებს, რომ მათ არ შეეშინდეთ, მათ არ ეწყინოთ. იმიტომ რომ შეუძლებელია, მეგობრებო, ასეთ კომპანიაში და ასეთ საინვესტიციო ფონდში იყოს ყოველი მეორე, ყოველი პირველი, ყოველი მესამე კიდე შეიძლება, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი დონის კომპანია, სადაც შეიძლება ყველა შემოდიოდეს და ყველას შეეძლოს აქ იყოს თუნდაც ინვესტორი და თუნდაც პარტნიორი. ამას სჭირდება რაღაცა განსაზღვრული მზაობა სჭირდება, ან ჩვენ ვამზადებთ ამისთვის ადამიანს, ან თვითონ მოდის მომზადებული ამისთვის ინვესტორი, როგორც ასეთი დღეს ყველა ნამდვილად არ გახდება და ვერ გახდება. ამიტომ ჩვენ ადამიანებს უნდა გავაგებინოთ წინასწარ, რომ შეიძლება იყოს უარი და უარის შემთხვევაშიც კი რანაირი უარიც არ უნდა მიიღოს, თუნდაც ადამიანმა მიიღოს უარი პრეზენტაციის მოსმენაზე, თუნდაც მოისმინა ყველაფერი, მაგრამ მაინც არ უნდა, ხო? ამისთვის ყოველთვის უნდა იყოს ადამიანებსაც და უნდა ესმოდეს, რომ მასთან კონტაქტი და ურთიერთობები არ უნდა დამთავრდეს ჩხუბით და წყენით. ეს უნდა იყოს აუცილებლად მოგზალებული, მეგობრული და ასე შემდეგ ურთიერთობები. ისეთი უნდა დარჩეს ურთიერთობები, რომ შემდეგ საჭიროების შემთხვევაში გაგრძელდეს, ხო? ასე რომ ტელეფონზე საუბრიდან დაწყებული, მეგობრებო, ჩვენი პარტნიორები ძალიან ბევრს სწავლობენ. აი ამ არასკევ დღეს გვაქვს ხოლმე ყველა დეტალზე საუბარი. ხანდახან შემოდის ხოლმე თხოვნა, რომ ვილაპარაკოთ კონკრეტულად დაპატიჟებებზე, ან შემოდის ხოლმე თხოვნა, რომ ტელეფონზე როგორ ვილაპარაკოთ, ან შემოდის თხოვნა, რომ პრეზენტაცია როგორ ჩავატარო და ასე შემდეგ, ხო? მე ამ კონკრეტულ საკითხებსაც მიუყვები ხოლმე და ყოველთვის, თუ შემოდის ასეთი თხოვნა, თუ ესეთი თხოვნა არ შემოდის, რა არის კონკრეტულად საჭირო, რა უფრო არიცის ადამიანმა, რა უფრო ჭირდება მას, თუ ასეთი თხოვნა არ არის, თავიდან ბოლომდე ასეთ პატარ-პატარა, ასე ვთქვათ, ინფორმაციებს ვაწვდით ხოლმე, რას ნიშნავს ჩვენ კომპანიასთან ურთიერთობა. აი მაგალითად, ურთიერთობების დროს, დაპატიჟებების დროს თუ კითხვებზე პასუხის გავლის დროს არის ასეთი მიდგომა, როგორ უნდა დავსვათ შეკითხვები, ღია კითხვები და დახურული შეკითხვები და ასე შემდეგ. ამასაც ვასწავლეთ, როგორი სახით შეიძლება დაისვას კითხვა. და ასევე არის ისეთი შეკითხვები, რომელიც სპეციალურად იმიტომ ისმება, რომ რაღაც გადაწყვეტილებამდე მივიდეს ადამიანი, ხო? ამიტომ აი ესეთი შეკითხვები დასმა ხანდახან საჭირო არის, თუნდაც იმიტომ, რომ უფრო სიღრმისეულად გაეცნონ საკითხებს ჩვენი პარტნიორები ან ჩვენი კლიენტები, გამიგეთ? ამიტომ ასეთი შეკითხვები ყოველთვის საყურადღებო არის და ხანდახან სპეციალურადაც ვსვამთ ხოლმე პრეზენტაციებზე და ტრენინგებზე შეკითხვებს, რომელიც თვითონ კლიენტს ან თვითონ პარტნიორს მიიყვანს რაღაც გადაწყვეტილებამდე, ხო? და უფრო ასე ვთქვათ, სერიოზულად მიუდგება ამ საკითხებს. შემდეგი და შემდეგი საუბრები, როდესაც უკვე გადაწყვეტილების მიღებას ეხება, მეგობრებო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე აქვე მინდა გითხრათ, რომ გადაწყვეტილების მიღებაში შეიძლება ვიღაცა მოგეხმაროთ, გიკარნახოთ, იყიდოთ თუ არა რაიმე პაკეტი, გახდეთ თუ არა საერთოდ ამ კომპანიის ინვესტორი და ჩვენთან ყოფილი ასეთ შემთხვევების დასამალი რა არის, როდესაც ინვესტორი უკვე გახდა ადამიანი, შეიძინა პაკეტი, დაჯავშნა და როცა გადაიხდის, ერთ გადახდას, მეორე გადახდას, შემდეგ ეწყებათ ხოლმე აი ასეთი ურთიერთობები სხვებთან და უბნებიან, ნუ ეს რა სისულელე გააკეთე, რატო გადარიცხე ფულს, დაკარგა და ასე შემდეგ. იცით, თუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს გადაწყვეტილებებზე არავინ არ ზემოქმედება არ გააკეთოს და არავინ არ იმოქმედოს,
ამისათვის საჭირო არის, რომ ჩვენ ვიყო ძლიერები და იმისათვის რომ ვიყო ძლიერები, ამ საქმეშიც კი არა, ზოგადად როგორც პიროვნება ცხოვრებაში ძლიერები იყო, ამიტომ არასოდეს არავის ყველაზე არ უნდა ვიაროთ, ჩვენ უნდა ვისწავლოთ იმდენი, რომ შეგვეძლოს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება. აი ეს არის ყველაზე მთავარი, მაგრამ ადამიანებს ხანდახან სწავლა ეზარებათ და ურჩევნიათ ვიღაცის ნაკარნახებზე იცხოვრონ. ზოგი ამას არის მიჩვეული. იკარნახებენ, გააკეთებ და თვითონ ნაბიჯს ასე ვიღაცის კარნახით აკეთებენ და ნუ ხანდახან ცხოვრებაში ბევრ რაღაცასაც აღწევენ, ვერ გეტყვით. მაგრამ ამ სარჩევასაც თვითონ პიროვნება აკეთებს. მე პირადად გირჩევდით რეკომენდაციას მოგცემთ და მეც ასე მინდა ვიცხოვრო, რომ სხვის სიჭკვით კი არ ვიცხოვრო, არამედ მე შევძლო გადაწყვეტილებები მიიღო დამოუკიდებლად და შემდეგ ამას რაც მოყვება, ყველაფერი იქნება ჩემივე გამოცდილება, ჩემივე ცხოვრებაში, ჩემივე პრაქტიკა და სწორედ ეს ზრდის ადამიანს, აი სწორედ ეს დამოკიდებულებები ზრდის პიროვნებას ცხოვრებაში და თუ გინდათ რომ პიროვნულად გაიზარდოთ, ხო, წინწახვით ცხოვრებაში და დამოუკიდებლად ცხოვრება შეძლოთ და დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება, აუცილებლად უნდა გააკეთოთ ეს თქვენ თვითონ და არასოდეს სხვასთან არ უნდა წავიდეთ რაიმე საკითხების შესაკითხად და მითუმეტეს თუ ჭკუას დაგვარიგებს, ხო, თქვენ კარგად იცით, რომ ჭკუის დარიგება არავის არ ეზარება, რჩევების მიცემა უფასოდ არავის არ ეზარება და ცდილობენ ადამიანები, რომ ყველას მისცენ რჩევები. ეხლა მე მაგალითად აქედან, თქვენი როგორც თქვენი ტრენერი და სპიკერი კომპანიის, მე რჩევას არ გაძლებ, მე გისურვებთ. მე მინდა რომ გისურვოთ, რომ დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება დაიწყოთ და კონკრეტულად ჩვენ კომპანიასთან, ჩვენს აქციებთან, ჩვენთან მუშაობასთან დაკავშირებით გქონდეთ საკუთარი გადაწყვეტილებები და ასე ვთქვათ, სხვისი გადაწყვეტილებებით არ ვიცხოვროთ, ხო? ასე რომ, საერთოდ ზოგადად რომ ავიღოთ მეგობრებო, ყველაფერი რაც ჩვენს კომპანიასთან დაკავშირებით შეიძლება თქვენ მოიმოქმედოთ, ეს იქნება დაპატიჟებები, შეხვედრები, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ყველგან თქვენ ხართ ყოველთვის ყველაზე მაღალ სტატუსში, უნდა გამოიყურებოდეთ შესაბამისობაში, უნდა იყოთ კომპანიასთან, რატომ? იმიტომ რომ თვითონ კომპანია არის ასეთი. თვითონ კომპანია არის ძალიან მაღალი ავტორიტეტის მქონე უკვე, ძალიან დიდი კორპორაცია გახდა, არის ბრენდირებული კომპანია, გვაქვს უნიკალური პროექტები, რომლებიც დღეს ხორციელდება, ემსახურება გლობალურ საკითხებს, ემსახურება ყველა ადამიანის ხვალინდელ და მომავალი თაობების, ასე ვთქვათ, მომავალი თაობის ხვალინდელ დღეს. ეს იმდენად საამაყო და იმდენად ძვირფასი თემის პროექტია, რომ თქვენ თუ კი ხართ მონაწილე ამ პროექტში და ხართ პარტნიორი, მნიშვნელოვანია, რომ გამოიყურებოდეთ შესაბამისად და აფასებდეთ საკუთარ თავს შესაბამისად. ეს უკვე არის უდიდესი შედეგი, მინდა გითხრათ, თუ კი თქვენ აპირებთ პარტნიორულ პროგრამაში მოღვაწეობას, ასე ვთქვათ, და თანამშრომლობას, ეს იცოდეთ, რომ თქვენ მოდიხართ აქ, რომ დარწმუნდეთ, რომ თქვენ ხართ უკვე დიდი ადამიანი, იმიტომ რომ თქვენ თანამონაწილე ხართ აი ასეთი უნიკალური პროექტის და ძალიან საყურადღებო არის, როგორ ვიქცევით ჩვენ. ამას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ყველა მეგობრებო, ხო? ასე რომ, ყველა ის ნაბიჯები, რომელზედაც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ, ყველა გამოგადგებათ მუშაობაში და არის კიდევ 7 საინტერესო ნაბიჯი, კონკრეტულად, როდესაც უკვე ინვესტიციებამდე მიდის საქმე. აი ეს ყველაფერი ხო შეიძლება ჩვენ გავიაროთ და ბოლოს და ბოლოს უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ჩვენს კლიენტებს, ჩვენს ახალ პარტნიორებს მივცეთ საშუალება, რომ აღარჩინონ საინვესტიციო პაკეტები და ჭკვიანური გადაწყვეტილებები მიიღონ თავის თავისთვის, ხო? რა უფრო იქნება მათთვის მომგებიანი, სარგებლიანი, რას უფრო გამოიყენებენ, რა ნაბიჯებს გააკეთებენ და აი ამისათვის არის რამდენიმე ნაბიჯი, რომლის რჩევაც ჩვენ უნდა მივცეთ მას და რჩევა კი არა, დახმარება, მხარდაჭერა გაუკეთოთ, რომ მივეხმაროთ მას გადაწყვეტილების მიღებაში ამ კუთხით. რა თქმა უნდა, მას უნდა ეს აინტერესებდეს. ჩვენთან იძულებითი არაფერი არ არის, ყველაფერი არის საკუთარი ნებით, გააზრებულად უნდა გააკეთონ ეს ნაბიჯი, იმიტომ რომ ხვალ და ზეგ მეგობრებო დღეს რა ფასშიც იყიდება ეს აქციო პაკეტები ჩვენს კომპანიაში, ხვალ და ზეგ მათ მოუტანს უდიდეს სარგებელს, რომელმაც შეიძლება ეს ადამიანები ძალიან გააბედნიეროს, ასე ვთქვათ. ამიტომ მან უნდა გადაწყვიტოს, რომ ის თავისი თავის მადლიერი დარჩეს და არავითარ შემთხვევაში ეს სხვამ არ უნდა გადააწყვეტინოს. აქაც მონაწილეობს რაღაცა სხვა ძალების სამყაროდან,
რომელიც აწყვეტინებს ადამიანს, ჭირდება მასეს თუ არ ჭირდება. ძალიან ბევრი თუ იტყვის უარს გავა პერიოდი და შემდეგ რა თქმა უნდა მიხვდებიან უარი ან დაიწყოთ, ძალიან ბევრი ვის მიიღებს გადაწყვეტილებას და გახდება ჩვენი პროექტის ინვესტორი, მეგობრებო, ძალიან ცოტა ხანში საკუთარ თავს უდიდეს მადლობას ეტყვის და სწორედ ამაში იგრძნობს, რომ ის არის ძალიან ბედნიერი. ასე რომ, ასე მეგობრებო, ყველაფერი რაზედაც ჩვენ ვილაპარაკეთ, მიდის იმისკენ, რომ აქ უნდა მოხდეს ჩვენი შეთანხმება ჩვენს ახალ პარტნიორებთან ერთად და კლიენტებთან, რომელიც სრულდება ხოლმე იმ გადაწყვეტილებებით, რომ უკვე უნდა გავხდეთ ინვესტორები. ძალიან საინტერესოა სამუშაო ადამიანებთან, ერთი მინდა ეს გითხრათ. მეორე ის, რომ თვითონ ეს პარტნიორები, რომლებიც ჩვენთან ერთად შემოდიან პროექტში და იწყებენ უკვე თანამშრომლობას, ისინიც ძალიან ძალიან კმაყოფილებიან ყველაფრით და სწორედ თავიდან შუა ნაწილში ვთქვი, რომ გუნდის შექმნა არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც ადამიანს საკუთარი გუნდი ყავს და გუნდთან დამოკიდებულებაში, მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გყავთ თანამოაზრეთა გუნდი, რომლებთან ერთადაც ძალიან ბევრ საერთო საქმეს, საუკეთესო სასიკეთო საქმეს გააკეთებთ და არა მარტო ჩვენ კომპანიაში, შეიძლება ცხოვრებაში ბევრი საერთო საქმეს გაგიჩნდეთ. ეხლა მე მინდა თქვენ შეგახსენოთ კიდევ ერთხელ, რომ სამშაბათს ჩატარდება სემინარი, ნუ ამას სემინარიც არ ქვია, ამას ქვია ფაქტურად ზოგადად მიმოხილვითი იქნება ეს ღონისძიება, გამოვლენ კვალიფიციური ექსპერტები სიტყვით, სპიკერები, რომელიც კომპანიის სპიკერები არიან და ისაუბრებენ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის მაგალითად ფინანსური და იურიდიული საკითხები, წეგამთქვი და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რაზე იქნება ლაპარაკი. ინვესტიციების შესახებ, რატომ უნდა გავაკეთოთ ერთჯერადი და ამრავალჯერადი ინვესტიციები, სწავლება, როგორ დამნერგოთ ჩვენს ბიზნეს საქმიანობაში, იმას რასაც ჩვენ აქ ვისწავლით, მეგობრებო, სოციალურმა ქსელებმა როგორი გავლენა შეიძლება მოახდინოს, ან როგორ შეიძლება გამოიყენოს კომპანიამ სოციალური ქსელები, რატომ კონკრეტულად Skyway, რატომ აზამაი ჩვენი კომპანია, ეს ძალიან კარგი თემაა კიდევ და ასევე მეგობრებო, ვისაუბრებ მე პირადად მომგებიან იდეოლოგიაზე, რომელიც თვითოული ჩვენი სტუმრისთვის თუ პარტნიორისთვის იქნება ძალიან საინტერესო. როგორ შეიძლება თქვენ იყოთ აი ამ იდეოლოგიის თანამონაწილე, რაც კომპანიაში გვაქვს, მით უმეტეს საქართველოს გულს და როგორ მიიღებთ თქვენ აქედან, როგორ იქნებით მომგებიან პოზიციაში. ეს საინტერესო თემები, მეგობრებო, სამშაბათს იქნება და შემდგომ უკვე გადავალთ პროფესიონალურ ტრენინგებზე, თუმცა პარასკევის ტრენინგები დარჩება, მეგობრებო, ისევ ჩატარდება, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი ყველასთვის, ახლებისთვისაც, მით უმეტეს, როდესაც ახალი პარტნიორები შემოგვიერთდებიან, უნდა მათთვისაც ჩატარდეს, ხო, ასეთი ღონისძიებები, რომელიც თქვა ვერ ჩაერთობა ჩვენ მიმდინარე ტრენინგებში, აუცილებელი, რომ მათთვის ეს პირველი ნაბიჯები ისწავლებოდეს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა ჩვენს კომპანიას უთხრა, რომ ასეთი უძლიერესი სისტემა გვაქვს. ყოველ ოთხშაბათს გვაქვს პრეზენტაციები, მეგობრებო, ყოველ პარასკევს გვაქვს სატრენინგო მასალა, რომელიც ყველა საინტერესებს, ყველა ახალ პარტნიორს. ამავე დროს გვაქვს ხოლმე თვეში ერთხელ, ან ორ თვეში ერთხელ გვაქვს ხოლმე ესეთი დიდი მიმოხილვითი სემინარი. კვირაში ორჯერ გვაქვს ხოლმე კითხვა-პასუხის რეჟიმში ჩატარებული მოკლე მიმოხილვითი პრეზენტაცია სტუმრებისათვის და ახლა დავიწყებ კიდევ პროფესიონალურ ტრენინგებს, რომლის მეშვეობითაც თვითონ პარტნიორს გზა ეხსნება დიდი კოუჩინგისკენ, თუ კი მას უნდა რომ გააგრძელოს და იყოს აკრედიტირებული, სერტიფიცირებული კოუჩი, ამის საშუალებას მიცემთ და პარალელურად მიიღებს ცოდნას იმისათვის, რომ ჩვენს ბიზნესში დანერგოს თავისი ცოდნა და განავითაროს თავის ბიზნესი. ასე რომ, მეგობრებო, დღეს გემშვიდობებით, ამით დავასრულებ დღევანდელ შეხვედრას. დიდი მადლობა, ვირჩევთან ერთად იყავით, წარმატებებს გისურვებთ ყველას.